მიმდინარე წლის 27 მარტს გამგეობის ინფრასტრუქტურის ახალციხის გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურის თანამშრომლები შემდეგ ჩამოვითვალოთ ესენი არიან ემზაბრებიშვილი, გია ქასრაშვილი, რევაზ მერაბიშვილი, გიორგი ბესარიონ მიქელაძე დაბარებული იქნა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის სამხედრო ჯავახეთის სამმართველოში. ახალციხეში ასმენძის ქუჩაზე ხუთსართულიანი შენობის გადახურვასთან დაკავშირებით. ისინი დაკითხული იქნა, ოღონდ აქედა ამ 4 ადამიანთან მხოლოდ ორს ჩამოართვეს წერილობითი ჩვენება, აქედან ერთ-ერთ ბატონ რეზო მერაბიშვილს იძულების წესით, ფაქტიურად ეს მის აღიარებაშიც არის ნაჩვენები, თვითონ სულ ცოტა ხანში იხილავთ ამას ყველაფერს თქვენს გადმოგეცებათ. ესე იგი, რას ავალებდნენ მას, რომ მოეწერა ხელი იმ ჩვენებას, რომელიც მათ აწყობდათ, ანუ საფინანსო სამსახურის შესაბამის იმ ინსპექტორია თუ რა ქვია, გამომძიებელს, რომელიც კითხავდა, რომლებიც კითხავდნენ უბრალოდ, მრავლობიჩი ვიტყვით, რომ არა ერთი კითხავდა, რამოდენიმე ადამიანი კითხავდა და აიძულეს ის მოეწერა ხელი იმ ჩვენებას, რომელშიც ეწერა, რომ თითქოს ოლექსანდროშვილი საგრებულოს თავმჯდომარე აიძულებდა ამ თანამშრომლებს, რომ მიიღოთ ეს ობიექტი იმ მდგომარეობაში, რამ მდგომარეობაშიც დღეს არის. მათ განაცხადეს, რომ ეს ამ ობიექტზე არის რაღაც დარღვევები, სერიოზული დარღვევები და ვითომ მე ვიყავი ინიციატორი და ვაძალებდი ამ სამსახურის ყველა წევრს გარკვეულწილად, რომ მიიღოთ დროულად ეს ობიექტი და მოეწერათ ხელი მიღება ჩაბარების აქტზე. რა თქმა უნდა, ახლა ხმა უარი თქვეს, არ იმას მეტყველა, ეს ფაქტი არ არსებობდა. ბატონი რეზო კიდევ შეაშინეს მისი ოჯახის წევრებით, მისი დაემუქნენ მეუღლეზე, დაემუქნენ შვილზე, რომ განთავისუფლდნენ სამსახურიდან და მასაც დაიჭერდნენ ციხეში და ასეთ მას ჰქონდა ადგილი ზეწოლის ფაქტებს. და ახლა სამინო ფუძლამდე ციხე გემუქრებაო, როგორც ვიცი, ასე მეუხრებოდნენ. მოვითხოვ პროკურატურისაგან, შესაბამის სამართალდამცავი ორგანოებისაგან მიეცეს ამ ფაქტს სამართლებრივი შეფასება და დეტალურად იქნეს გამოძიებული. ასევე მოვითხოვ იმ თანამშრომელთა, ანუ საფინანსო სამსახურის იმ თანამშრომელთა დროულად სამსახურებიდან გადაყენებას, ვინაიდან არ იყოს შემდგომ კიდევ რეაგირება და ზეწოლის ფაქტები არ იყოს ამ პიროვნებაზე. და ვითხოვ საერთოდ სამართლებრივად მიდგომას ამ კუთხით, ვინაიდან თვითონ პროკურატურამ სულ აბსურდული ბრალდებით მოითხოვა გამგებლის პრესიკლიაძის გადაყენება, აქედან გამომდინარე ის რა ფაქტებით ჩვენ გაგვაჩნია, მე მგონი დღესვე უნდა მოხდეს რეაგირება პროკურატურის მიერ.